25 ნოემბერს ტყიბულში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის 80 წლის იუბილე აღნიშნეს. Ამასთან დაკავშირებით ჩვენს ქალაქში სხვადასხვა სახის ღონისძიებები გაიმართა, რომელიც დღის ბოლოს პატრიარქის 80 წლისთავისადმი მიძღვნილი საზეიმო კონცერტით დასრულდა. Უწმინდესისადმი მიძღვნილი საზეიმო კონცერტი ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში გაიმართა. Ფართის გახსნისთანავე სცენაზე პატრიარქის ნათლულები გამოჩნდნენ, რომელთა გაღებული შემოწირულობით ჭოხონელიძეების ოჯახს დახმარება გაეწია. Კონცერტს მუნიციპალიტეტის თეატრის ხელმძღვანელი და ამავდროულად ღონისძიების იდეის ავტორი და ორგანიზატორი ლალი კუბლაშვილი უძღვებოდა. Ძალიან დიდი შრომისა და უამრავი მონაზონისა და ჩემი სულიერი მოძღვარის მამა ნიკოლოზის ლოცვა კურთხევით მივაღწიეს საპატრიარქომდე. Უზომოდ მინდოდა, რომ უწმინდეს გაეგო ტყიბულში რა ხდებოდა და განსაკუთრებით დაელოცა ტყიბული და მადლობა უფალს, მომმადლა ზენაარმა. Ყველაზე უფრო დიდი სიხარული უწმინდესისა გამოიწვია ნერგების დარგვამ და წამსვე ჩართო ეს საპატრიარქო ფონდი და მოგვიგზავნა საჩუქრები და ყველაზე დიდი სიხარული, როცა ვუთხარი, რომ თქვენი ნათლულები იკრიბებიან და ამ სიკეთეს ჩაიდენენ. საოცარი სიხარული გადაეფინა სახელზე და მითხრა, რომ ღმერთმა დაგლოცოთ ამ სიკეთისათვისო. მე ვუზიარებ ამ ლოცვას ჩემ ქალაქს, ყველა ტყიბულეს, რადგან ამის ავტორი მე არ ვარ, მთელი ქალაქი არის ამ ლამაზი დღის შემოქმედი და ავტორი და რა თქმა უნდა უწმინდესისა და უნეტარესის ლოცვა კურთხება ეკუთვნის სრულიად საქართველოს და დღეს განსაკუთრებით ტყიბულს. ღონისძიებაში მონაწილეობას ადგილობრივი შემოქმედებით ჯგუფები ღებულობდნენ, რომლებიც მაყურებლის წინაშე ახალი ნომრებით წარსდგნენ. სცენაზე მოწეული სოლო მომღერლებიც გამოვიდნენ, ისინი ვისაც ტყიბულთან ახლო წარსული და მომავალი აკავშირებს. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ის, რომ მივიღე მონაწილეობა პატრიარქის იუბილეისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში და შემდეგ კიდე ამ ღონისძიებას ჰქონდა ისეთი დატვირთვა, რომ მე მთელი ბავშვობა ფაქტობრივად ჩემი უკავშირდება ამ თეატრის სცენას და რაღაცა სხვანაირი ის მქონდა შეგრძნება, როდესაც თეატრის სცენაზე ვიდექი და ძალიან დიდი სიხარულით მოვდიოდი ამ ღონისძიებაზე. დარბაზში არაერთი ისტორია გაჟღერდა, რომელიც პატრიარქის ღვაწლზე მოგვითხრობდა და შესრულდა ცეკვა ქართული, რომელიც სპეციალურად ამ დღისთვის დაიდგა. საზეიმო კონცერტზე ცნობილი ისიც გახდა, რომ სამებაში წმინდა ღირსი მამის გაბრიელ აღმსარებელის სალოსის ხატი იწერება, რომელიც მუნიციპალიტეტის სახელით უწმინდესა და უნეტარეს ილია მეორეს გადაეცემა. დიდი ხნის უკან ჩავიფიქრეთ ეს ღონისძიება, იმიტომ რომ პატრიარქია ძერერთი, მე უწმინდესია, მე მეორე სულიერი მამაა თითოეული ჩვენთაგანის, საქართველოს პატრონია, მასზე მლოცველია. ეს ადამიანი ყველაფერს ეკეთებს იმსახურებს, ჩვენი მოგზალებული წული შევიტანეთ მის პირად ცხოვრებაში, მიულოცეთ მას დღევანდელი დღე. მინდა ყველა ტყიბულს მიულოცო. მიულოცო აი დღევანდელი დღე. დღეს ტყიბულში უდიდესი მადლი ჩამომზადა, უდიდესი მადლი მას პატრიარქის აი ლოცვა კურთხევით, პატრიარქის კალთით, მისი მადლი ნუ მოუშალოს სულიად საქართველოს და განსაკუთრებით ტყიბულს. აღნიშნული ღონისძიებები ტყიბულში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორეს ლოცვა კურთხევით გაიმართა.